ჩვენო დანო და ძმანო. ჩვენო დანო და ძმანო. ჩემო ძვირფასებო. ჩვენო შვილებო. მოგმართავ თქვენ. უცხოეთში მცხოვრობ ჩვენო თანამემამულენ. მოგმართავთ მონატრებით. სიყვარულით. პატივისცემით. მოგმართავთ მოწიწებით. მოგმართავთ მორიდებით. ჩვენ გვენატრებით. ამიტომ ერთად დავდგეთ საქართველოსთვის. ვიცი ორშაბათია. მაგრამ იქნებ ერთი დღე. რამენაირად ერთი დღე. ქვეყნის სიყვარულმა არც ორშაბათი, არც სამშაბათი და არც ოთხშაბათი არ იცის. ვიცით მუშაობთ, დრო არ გაქვთ. მაგრამ ერთი დღე როგორმე გამოყავით იმისათვის, რომ ხმა მისცეთ ჩვენს ქვეყანას. არჩევნებზე ყველა უნდა წავიდეთ და 1 ოქტომბერს ყველა ხმა უნდა მივცეთ. ეს ქვეყანა შენია, ეს ქვეყანა ჩემია. ჩვენ ერთად უნდა გადავწყვიტოთ ჩვენი ქვეყნის ბედი. თქვენს გარეშე ჩვენ აკარაფერი არ გამოგვივა. თქვენ ხართ საქართველოს შვილები, ამიტომ თამამად შეგიძლიათ მიხვიდეთ და მისცეთ ხმა თქვენს რჩეულს. ყველა ჩვენგანს გვაქვს ვალდებულება, მოვალეობა წარსულსა და მომავლის წინაშე. შენს ქვეყანასთან. შენს ხალხთან. შენ ჯისა და ჯილაკთან, შენს რწმენასთან. შენს თანამავლობასთან. მართალი რო იყო. ამაზე ძვირფასი არაფერი არ არის. მე მგონი ყველა ჩვენთაგან ის ვალია, მივიღოთ მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის წინსვლაში. ჩვენ ყოველთვის იქ უნდა ვიყოთ, სადაც ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ხალხს ვჭირდებით. შორიდან თქვენი ხმა გაგვაგონეთ. ხანდახან ერთ ხმას ისეთი მნიშვნელობა აქვს. შენი ხმა საქართველოსთვის საჭიროა. შენი ხმა აუცილებელია. შენი ხმა ჩვენ გვჭირდება. შენი ხმა შენ გვჭირდება. არ დავკარგოთ ჩვენი ხმა. ადამიანი იბადება თავისუფალი და თავისუფლება არ უნდა დათმოს. თავისუფლება კარგი რამ არის? და თავისუფალი არჩევანი ყოველთვის უნდა გააკეთოს. ამიტომ გთხოვთ ყველას, პირველ რიგში ჩემს თავს, რომ ნებისმიერი ბარიერის მიუხედავად ჩვენი ხმა მივაწვდინოთ. არა მარტო საარჩევნო ურნებს, არამედ ჩვენს მომავალს. აი ჩვენ ქვია შინ. ეს არის ეს ზვირფასი სიტყვა, რომელიც ჩვენ გზავრობაში უკვე რამდენი წელია? 20. 20 გახდება მალე, რაც შინ ბრუნდებით ჩემო ზასა. აი, რაც წავედით, ახალგაზრდა ბიჭები, წავედით ჩვენი ბედის საძიებლად ევროპაში, მოვიარებთ ერთ სოფლიო და იმ წუთიდანაც წავედით ბრუნდებით სახლში. შინისაკენ, მე მგონი მოკლე გზა დარჩა უკვე. მე უკვე დავბრუნდი. სადაც არ უნდა ვიყოთ და როგორც არ უნდა ვიყოთ, მაინც საქართველოა ჩვენი ერთადერთი სამშობლო. მეც უცხოეთში ვცხოვრობდი დიდი ხანი და ვიცი, სულ სახლში გინდა დაბრუნება. ჩვენ ერთად უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ საქართველოში უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ ერთად უნდა ვიყოთ. ჩვენ სამშობლოში უნდა ვიყოთ. ერთად წავიდეთ არჩევნებზე. ჩემო თანამემამულიანო, ნუ დაუთვალოთ თქვენ არჩევანს სხვას. მიდი არჩევნებზე. იდი პირველში არჩევნებზე და შენ თვითონ გააკეთე შენი არჩევანი, რომელ ქვეყანაშიც არ უნდა იყო. საქართველო ერთია. არჩევანი კი ჩვენია. გააკეთე შენი არჩევანი.